aba rogor khart megovrebo, kho khart janze. Erti kargi tema minda ekhla davitsqot, ert tema kargi temaze minda davitsqo laparaki. Da es zalien saintereso ramea. Es ekheva dispetcherobas, amankanis aman anu satuto mankanis dispetcherobas. Vtuli ro zalien magari samushao ikneba ekhla komentarshi tsavikitxe ertma da adamianma momtsera chuno megobarma. Ro tu viciu sa admeo dispečerobis șem stavleli cursebio sa cartoloșio martla ar vici, magram veți de biro gavar cu io, da hoela zgirceut ro eclarasat smu hobi es gai toalis cinot zan zan magari samușaua de gai sam sahuria uprostoret da esegi David Repikidan Roanu dispečeri aris adamiani romelic Edzeps tkventvis samushaos, edzeps tkventvis twirtebs interneti sašualebit. Anu, dispečers ara ak mishnoloba dispečeri ikneba im kveqanashi romelshi tkven mushaobt, tu ikneba sva kveqanashi, magas ara ak mishnoloba. Chemi dispečeri akamde sanam am dispečers aviqvandi, iqo rakvia Moldovetidan. Moklet, წარმოშობით იყო იქიდან მოლდოვეთი. Ხო, მოლდოვეთი ალბათ არ არის. Მოკლედ, იყო იქიდან, ჩემ მეორე დისპეჩერი იყო უკრაინიდან. მესამე დისპეჩერი, როგორც მახსოვს, სულ სხვა ქვეყნიდან იყო და იქიდან მაწვდა ტვირთებს. Ხო, ეხლა რა ხდება? Am dispečerobis cursebis 6 panu. Tkven unda modzebnot, mec da gehvareb tamaši vectebi ro modzebno sajtebi, sadats sheizstavleba es dispečerobis kursebi. Es sajtebi sheizleba ihos magalitat rusulenovani, anu rusulenovani shemstavleli kursebi ihos, sheizleba ihos inglisurenovani shemstavleli kursebi. Da, mă picru pro tu zalien moin domeb, tam i 6 aulas, da arari zalien zneli, mă picru pro dirti periodi romet, ki am dispečerobis kursebi 6 aula, da mă mușava am ganhrit, ma gramba, nu mă schoana iet ca ce piciau tolera, e se rotkvat, am să zic am ovedi moglet, ma gramba, albat romova, da, pe la orienci, mă dispečerobis dispečerobas davitsqeb albat ese pikro. Kho, ese igi dispečerobis shemstavleli kursebi qvela variantshi internetidan aris khelmisatsqomi. Qvela stavlobs internetidan, me rogorc vitsi da rogorc gamigia, anu es me ro vapirebdi am dispečerobis shestavlas, saida unda shemestavla. Mitrestro are site-uri, romodebzec specialurat gastavlien dispečerobas. Am site-ze gastavlien qvela per sad rogor anairat unda modzebnot twirtebi. Sad unda ipovot brokerebi. Brokerebi arian adamianebi, romlebits am twirtebs deben internetis platformaze. Aris ragatsa site-ebi, sadats devs es twirtebi. Am site-ebs ese ro vtkvat es site-ebi ari upro soret zalien didi site-ebi, ai magalitat ert-erti site-i, ert-ert site-s kvia truck load board, sadats aris zalien bevri samushao, zalien bevri twirtebi da ikidan tkveni dispečeri პოულობს ამ ტვირთს, მაგალითად რომელიც თქვენ გაწყობთ, ან რომელიც იმას აწყობს, რომ ეს ტვირთი რო აიღოს, თქვენ წახვალთ ამ ტვირთის ასაღებად სიტყვაზე. Ამ დისპეჩერმა უნდა უზრუნველყოს, რომ თქვენ გქონდეთ აპოინტმენტი, ანუ დრო, როდესაც თქვენ მიხვალთ იმ ტვირთის ასაღებად, ანუ სიტყვაზე მაგალითად. Ეხლა არის სიტყვაზე პირველი საათი, ხო?
თქვენ დისპეჩერმა გიპოვოთ სამუშაო, ანუ ეს თვითი ამ დისპეჩერმა უნდა ეს დისპეჩერი ურეკავს ბროკერს, რომელმაც ეს კონკრეტული თვითი დადო. Შემდეგ ან ურეკავს უკავშირდება, ან ინტერნეტის საშუალებით უკავშირდება, ან ურეკავს და ეუბნება, რომ მე მინდა ეს თვითი ჩემი მძღოლისთვის. Ბროკერი, ეს კონკრეტული ბროკერი, რომელმაც დადო ეს თვითი, ესე იგი, ამოწმებს თქვენს კომპანიას, მისთვის მისაღებია თუ არა თქვენი კომპანია, ანუ თქვენ კომპანიას უნდა ქონდეს კარგი რეკორდი, კარგი სამუშაო გამოცდილება, ესე რომ ვთქვათ, არ უნდა ქონდეს პრობლემები დაგვიანებასთან დაკავშირებით, არ უნდა ქონდეს პრობლემები დაკარგვასთან დაკავშირებით, ან რა ვიცი, აი რაღაც ტვირთან მიმართებაში უნდა იყოს თქვენი კომპანია კარგი სახით წარმოჩენილი, ესე რომ ვთქვათ. და ეს ბროკერი, რომელმაც დადო ეს ტვირთი ამ კონკრეტულ საიტზე, თუ მოეწონა თქვენი კომპანია, თუ ჩათვალა ამ ბროკერმა, რომ თქვენი კომპანია არის ძლიერი კომპანია და უნდა რომ იმუშაოს თქვენ, უნდა რომ მოგცეთ უბრალოდ ეს ტვირთი, შემდეგ უგზავნის rate confirmation-ი ქვია, ანუ საბუთები ქვია, რომლებიც საბუთები და ნომერი. აი ეს საბუთები და ნომერი ერთხელ მე მგონი რომელიღაცა ვიდეოში განახეთ. ესე იგი, უგზავნის ამ თქვენ დისპეჩერს ამ საბუთებს, ხა არ მინდა რომ რაღაცა გამოუჩეს. ესე იგი, უგზავნის თქვენ დისპეჩერს ამ საბუთებს, აწერინებს ხელს, რომ თქვენ აიღებთ ამ კონკრეტულ სამუშაოს და იქნებით პასუხისმგებელი ამ სამუშაოს მიმართ. და თქვენი დისპეჩერი შემდეგ იკავშირება თქვენ და გიგზავნით იმ კოდს, რომელთაც უნდა მიხვიდეთ შემდეგ იმ ადგილზე და წარადგინოთ ეს კოდი და შემდეგ თქვენ გააძლევენ ადგილს, სადაც უნდა დააპარკინგოთ, ანუ თქვენი მანქანა დააყენოთ, რომ დაგიტვირთონ მანქანა, ანუ ტრეილერი. ხო, აი ესეთი სამუშაოა, დისპეჩერის სამუშაო. ფაქტიურად კიდევ რა უნდა იცოდეთ ამასთან დაკავშირებით, აი ახლა ვფიქრობ და არ მინდა გამოვჩეს რამე. მოკლედ, დისპეჩერობის კურსები ინტერნეტის საშუალებით, ყველა ვარიანტში ინტერნეტის საშუალებით შეგიძლიათ შეისწავლოთ. არის როგორც მახსოვს რუსული პლატფორმა, ანუ რუსული საიტები, რუსულად გიხსნიან ვიდეოებს, გიგზავნიან რუსულად, რა უნდა გააკეთოთ. როგორც ვიცი, არის ორკვირიანი კურსი და შემდეგ გეხმარებიან ეს ადამიანები, გეხმარებიან, რომ თქვენ ეს კურსების გავლის შემდეგ იმუშაოთ ნორმალურად, ანუ გეხმარებიან თავიდან, ალბათ 1-2 თვე გეხმარებიან, რომ თქვენ თუ რამე შეკითხვა გექნებათ მაგასთან დაკავშირებით, რა გააკეთოთ, ან როგორ გააკეთოთ, ან თუ რამე დაგავიწყოთ, ეს ხალხი გეხმარებათ ამ ყველაფრის განხორციელებაში. ხო, და როგორც ვიცი, ამ დისპეჩერობის შესწავლა ჩდება სადღაც $500-დან ზევით. გააჩნია რა, ეხლა ზუსტად არ ვიცი კონკრეტული თანხა, არ ვიცი, მაგრამ ესე $500, $700, შეიძლება $1000, აი გააჩნია თან ხარისხს, ალბათ რა ვიცი, ხა კონკრეტული ფასი ზუსტად არ ვიცი, მაგრამ ყველა ვარიანტში რაღაცა ესეთი მიახლოვებული თანხა ჩდება რა. ხო, ეს დისპეჩერი მოკლედ კიდევ რას აკეთებს, თქვენ გაკონტროლებთ მთელი ამ ტვირთის აღების შემდეგ, აღებამდე და აღების შემდეგ, რომ ეს ტვირთი თქვენ მიიტანოთ დანიშნულების ადგილამდე, ყველა კითხვა, რაც გაგიჩნდებათ, უნდა უთხრათ, უნდა კითხოთ ამ დისპეჩერს, რომ აი მაგალითად შეგიძლიათ კითხოთ დისპეჩერს, როგორი ამინდი შემხვდება მაგალითად ამა და ამ შტატში, ამა და ამ ადგილზე, როგორ მაგალითად
ხო, შეგიძლიათ კითხოთ წონასთან დაკავშირებით, შეგიძლიათ კითხოთ ტვირთის შემცველობასთან დაკავშირებით. გზაზე თუ რამე დაგემართებათ, ეს დისპეჩერი თქვენ გეხმარებათ, რომ იპოვოთ დამხმარე ხალხი სიტყვაზე, მაგალითად თუ თქვენ მანქანა გაგიფუჭდებათ იმის შემდეგ, რაც ამ ტვირთს აიღებთ, თქვენ დისპეჩერს უკავშირდებით და ეუბნებით, რომ აი მე მაგალითად მანქანა გამიფუჭდა, არ ვიცი აქაური road assistance-ის ნომრები, ანუ გზაზე დამხმარეების ნომრები, და თუ შეგიძლია რომ მომიძებნო სიტყვაზე ვინმე გზაზე დამხმარეს ნომერი, ანუ ის მოგიძებნით ვიღაცას აუცილებლად, ან გეტყვით რა გააკეთოთ და აუცილებლად დაგეხმარებათ. ანუ ეს ყველაფერი კეთება ინტერნეტის საშუალებით, რა თქმა უნდა. ის ეძებს ვიღაცა ადამიანის ნომერს, ან ვიღაცა კომპანიის, რაღაცა კომპანიის ნომერს, ტელეფონის ნომერს, უკავშირდება იმათ და ან თქვენ გაძლევთ იმ ნომერს და თქვენ დაუკავშირდებით იმ road assistance-ის წარმომადგენელს, რომლებიც შემდეგ მოვლენ და გაიკეთებენ მანქანას, არა აქვს მნიშვნელობა მანქანას რა ჭირს. ხო, ესე იგი, მოკლედ, ინტერნეტში გადახედეთ, მოძებნეთ, თუ მაგალითად რუსულად შეისწავლით ამ ყველაფერს, მხოლოდ რუსებთან იმუშავებთ და ნელ-ნელა ინგლისურს შეისწავლით მერე და ამერიკელებსაც მოემსახურებით დისპეჩერობით. ხო, კიდე რა არის ისეთი? ხო, აი მაგალითად რამდენს გამოიმუშავებს დისპეჩერი სიტყვაზე. მე ჩემს დისპეჩერს ვუხდიდი 4%-ს რა, ჩემი მთლიანი შემოსავლის, ანუ მთელი ერთი თვის განმავლობაში რა შემოსავალიც მქონდა, იმის 4%-ს უხდიდი მე. სიტყვაზე ვთქვათ, 25000 თუ მქონდა, იმის 4% გამოითვალეთ რამდენიც იქნება და აი მაგნეს უხდიდი მე. და ამ დისპეჩერს მე, რომელიც მყავდა სიტყვაზე, იმ დისპეჩერს ყავდა ჩემნაირი ალბათ 10 მანქანა. და რო წარმოიდგინოთ სიტყვაზე ჩემიდან 4%, ეხა სხვასთან როგორ იყო მოლაპარაკებული, არ ვიცი. შეიძლება იმათგან 6%, 8%, 10% იღებდა. აი თქვენ როგორც მოელაპარაკებით კონკრეტულ მძღოლს, ისე იმუშავებთ რა. ჩემი აზრით ძალიან კარგი სამუშაო იქნება. მით უმეტეს თუ ინგლისური იცით, არ გაგიჭირდებათ მაგის შესწავლა საერთოდ. უნდა შეისწავლოთ თან, ესე იგი, უნდა იცოდეთ ის ყველაფერი, რაც გზასთან დაკავშირებული, ანუ თქვენ თუ აიღებთ რამე სამუშაოს, ანუ რამე ტვირთს ერთი ადგილიდან მეორე, ანუ ერთი ადგილიდან გადასატანთ მეორე ადგილში, ზუსტად უნდა იცოდეთ, რომ ან მიახლოებით ერთი 80% მაინც უნდა იცოდეთ, რომ იქაც სადაც ეს ტვირთი მიდის, ეს მანქანა მიდის, ანუ ეს სატვირთო მანქანა მიდის, იქიდანაც, იმ ადგილიდანაც რაღაცა ტვირთი უნდა აიღოთ. და საშუალოდ ეს ტვირთი 1 მილზე უნდა იყოს $1.2 რა, აი მიახლოებით ესეთი თანხები უნდა ჯდებოდეს რა. და მოკლედ, ყველას გირჩევთ, რომ გაითვალისწინოთ, ვისაც მით უმეტეს თუ ვინმეს შეხება აქვს ინტერნეტთან, კომპიუტერთან, როგორც ვიცი, კარგი ფული კეთდება მით უმეტეს სახლიდან გაუსვლელად. და ამას თუ ჩაუჯდებით და კარგად გაითავისებთ, ძალიან დიდი შემოსავლიანი იქნება მით უმეტეს საქართველოს ხელფასებთან მიმართებაში, ესე რომ ვთქვათ რა. ხო და მოკლედ, დისპეჩერობა, თუ შემდეგ კარგად შეისწავლეთ ამ დისპეჩერობას და რამდენიმე თვე ან წელი ან რა ვიცი, აი როგორ გააჩნია, როგორ შეისწავლით, შემდეგ შეიძლება გახდეთ ბროკერი. ბროკერი არის უკვე სამუშაოების მომძებნი კომპანიაში, კომპანიებში. ბროკერი უკვე თავის თანხას ამატებს ზევიდან და ისედებს ამ ტვირთებს საიტებზე, სიტყვაზე, თუ კომპანიდან იპოვის ამ ტვირთს
dragața tu îți supra soret, dar compania mi se psam brokers, sitcoaze oriata, samietas dolarat, sitcoaz samietas dolari, cuat. Broker i-am ateps za evidan hutas dolar, soras dolar, samas dolar, se ajel, batas dolar za amatus, egal, au inarit, smoklet. Brokeri tavis tanha samateps, samas za evidan, da, brod, brokeris sakmea isrom, es tuitevi, rogurhat, mitanus, dispecerem de, dispecerem de romitanus, un broker, un broker ma una datus internetci, concretul site-ebze, mute-tos hoelaperi, sa drogor anairat midis, ramde rahirs, da, as shemdek, da, brokeri ucue zandit taheps, da, taheps aketeps, anu, helpasis mhriu, didi taharcevat, da, ai, ravit, me recomandacies gagit zeudit, didi si am unebit, am sakmistan dacă au șirit, anu, Picropro, Sakartuloshit, Meanu, Sakardak, Arazu Sargamigero, Sakartulodan, Vilme, Mushaudis, dispecerat, Scotashoris, Magram, Tuik, Neba, Vilme, dispeceri Sakartulodan, Mitumetez, Dobis, Pactoriu, Prometei, Neba, Cartul, Lepsit, Rai, Serotkot, Nanu, Cartul, mai zâmbe, Rus, da, Ucrainele, Scherai, ce s-a aici, Cartul, Zro, Cartul, Bolus da bolus ca gaugeps mai înci se rogut să ciro ora. Ho. Mă gândeam că nu-i am asta dacă aș fi la peri. Tu rame și echipa de echipa de vechi de bilog accept pasuri comentarii și da. Mandam de vechi de vechi de ro, sa cartelul și tu sad mei aris, dispecerul bis șem sau le curse vii, da ghițelot, da ghițelot. Mă gândeam că ar mai trebui cu el.